მადლობას გითხრით კიდევ ერთხელ თითოეულ თქვენ და განს გილოცავთ დღევანდელ დღეს. ასევე მადლობა უსწრებთ ყველა ის სამხედრო მოსამსახურეს, ყოფილს, მოქმედს, რომელმაც ამ გვარეობის განვითარებაში უმნიშვნელო წვლილი მაინც შეიტანეს. წარმატებებს გისურვებ, მეც იყო თქვენი მფარველი. მადლობა გითხრით კიდევ ერთხელ ყველაფრით. ვემსახურებს საქართველოს! ვემსახურებს საქართველოს! არა, ეს ამას ხეების ტიპის გასაგები გადასაწყვეტია. პირველ რიგში მინდა ყველას მადლობა გადაგიხადოთ იმისათვის, რომ ფორმა გაცვიათ და ემსახურებით ჩვენს ქვეყანას. დღეს თავდაცვის სამინისტრო და თავდაცვის ძალები აღნიშნავენ საინჟინრო გვარეობის დღეს. ქართული საინჟინრო ქვედანაყოფს დიდი ისტორია აქვს, რომლის მანძილზე ქართველმა ინჟინერებმა პროფესიონალიზმი და სამშობლოსადმი ერთგულება არაერთხელ დაამტკიცეს. საინჟინრო ქვედანაყოფს განსაკუთრებული ადგილი უკავია საქართველოს თავდაცვის ძალების შემადგენლობაში. ვინაიდან სწორედ საინჟინრო ქვედანაყოფი წარმოადგენს ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან საბრძოლო მხარდამჭერის ელემენტს. მადლობას გიხდით გაწეული სამსახურისთვის თითოეულ თქვენთაგანს. აქვე მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს უცხოელ პარტნიორებს, ნატო სამეკავშირო ოფისს, აღნიშნული ქვედანაყოფის გაძლიერების კუთხით გაწეულ სამსახურში. ასევე მადლობას უხდი ყველა იმ სამხედრო მოსამსახურეს, ყოფილს, მოქმედს, რომელმაც ამ გვარეობის განვითარებაში უმნიშვნელო წვლილი მაინც კი შეიტანეს. წარმატებებს გისურვებ, მეთ იყოს თქვენი მფარველი. ინჟინრებისათვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს დღე, იმიტომ რომ ყველა პროფესიული განვითარებისათვის, მობილურობისათვის, კონტრმობილურობისათვის და სიცოცხლის უნარიანობის გადარჩენისათვის ძალიან მნიშვნელოვანია. უპირველეს ყოვლისა მნიშვნელოვანია ქვეითი სამხედრო მოსამსახურეებისათვის. საფუძველი ეყრება 1993 წლიდან, როცა პირველი ნაღმი ამოიღეს ტრაურის რაიონში.